სატრაფოს სამედიცინო დახმარება სახელმწიფოს დაქვემდებარებაში გადავა. Ამის მიზეზად მინისტრმა დაასახელა სატრაფოების შეფერხების მუშაობა. Თავის ერგენგო ამბობს, რომ რეგიონულ დონეზე სატრაფო მომსახურების ნაწილს კერძო კომპანიები ამუშავებდნენ, ამერიდან კი სრულად მოხდება მათი სახელმწიფოს დოტაციაში გადასვლა. სამინისტროს ინფორმაციით, სატრაფო დახმარების 220 ავტომობილის შეზღუდვის მიზნით ტენდერი უკვე გამოცხადდა. Ჩვენ შეგვეძლო რიგი პრობლემებისა. Ეს პრობლემები არის საბოლოო ჯამში გამოხატული, რომ საერთოდ არ მიდის სასწრაფო გამოძახების ადგილზე, ან თუ მიდის ძალიან დიდი დაგვიანებით. ჩვენს თემა, რა თქმა უნდა, ერთეულის განმავლობაში ჰქონდა მონიტორინგი, არაერთი მცდელობა მოლაპარაკების კერძო მმართველებთან, რომ თუნდაც მცირე, აი ხელი გამოიღოთ მარტივი ტექნიკური საკითხების მოსაგვარებლად. ვერცერთი ესეთი მცდელობა მათი მხრივ ვერ დავინახეთ, ამიტომ გადავდივართ იმაზე, რომ სახელმწიფო ისევ და ისევ ასრულებს თავის მოვალეობას, რომ უზრუნველყოს მოქალაქეების უსაფრთხოება და ჯანმრთელობა.